მოგესალმებით, ამჟამად ჩვენი ყოფებით ყვარელში, ღვინის სახარებაში. პროექტის ორგანიზატორებმა გადაწყვიტეს, რომ მონაწილეებისთვის მოეწყოთ სიურპრიზი და წამოგვიყვანეს განტვირთვის მიზნით ყვარელში. ჩემი მენტორი არის ნანა კიბროწაშვილი. ქალბატონი ნანა მომწონს იმით, რომ ის არის ძალიან პასუხისმგებლიანი პიროვნება. ჟიურშიც არის ძალიან კარგი, რადგან სამართლიანად წერს ნიშნებს. და დიდ მადლობას ვუხდი იმას, რომ აქამდე მომიყვანა. პროექტში აუცილებლად მინდოდა, რომ როგორც მენტორს შემხედროდა ერთი ბიჭი. როდესაც ჩატარდა შესარჩევი ტური, რატომღაც ბიჭები ვერ მოხვდნენ გიორგის გარდა და ძალიან გამიხარდა, რომ ზუსტად გიორგი გახდა ჩემი გუნდის წევრი. თავიდან ცოტა შემეშინდა, იმიტომ რომ ასაკიც პატარა მონაწილე 12 წლისაა გიორგი და ვიფიქრე, ახლა ვერ გაუწევდა ისეთ კონკურენციას გაცილებით უფროსი ასაკის ბავშვებს, მაგრამ გიორგიმ კონკურენცია გაუწია კი არა, ყველა საჯობა. ძალიან მაგარი ბიჭია, ძალიან მაგარი ვოკალი აქვს, ძალიან შრომის მოყვარეა. და გიორგისაც აქვს ყველანაირი შანსი, რომ მოიგოს ეს კონკურსი და ძალიან მიხარია, რომ ყველაფერს აკეთებს გიორგი იმისთვის, რომ გაახაროს თავის მენტორი და თავი ძალიან ისეთი დამაჯერებლად და კარგად წარმოაჩინოს ამ კონკურსზე. მე გიორგისაც და ანისაც ორივეს მინდა ვუსურო წარმატებები და რა თქმა უნდა ფინალი და რა თქმა უნდა თავის მენტორთან ერთად გამგზავრება პრაღაში. გიორგი ხაშმელაშვილი. Sits out well when she dances, the story she can tell. Every bit crying out that beat could lie a bed. And when I see her more, I see her deeper. She dances naked in my sea of the surface now. And these two used to press and press the not redone. Would be the fierce to race this as through a storm. Hang and high, I'd love to see him die alone. Oh, Lucifer, please let me go. My home got slow. He brought my finger through her face, made a I'm just a bowing shell. We're seen a big sheet, said there's see us run away. For what a well, I know I'd give myself to sell. But the gypsy girl is the reverence of our skin. And as she bears all the red to her skin, oh, not we can no matters we know. Open the door, not we love it, made our time. Even though her eyes seem to lead us to hell, she may be more pure than words can tell. But when she dances, feelings come no man can quell.
better.